ბრაზილიის ქალაქ სან-პაულო მოდის კვირეულს მასპინძლობს. პოდიუმზე ერთმანეთს ბრაზილიელი დიზაინერების უახლეს კოლექციებში გამოწყობილი მოდელები ენაცვლებოდნენ. ბრაზილიური ბრენდის ტრიტონის სახელით პერის ჰილტონი გამოვიდა. ჰილტონი ბზინვარე კაბაში ჩაცმული გამოჩნდა პოდიუმზე. მისი გამოსვლისთანავე დარბაზში მყოფი ადამიანების მკუხარი აპლოდისმენტები გაისმა. მოდის ექსპერტები და ჟურნალისტები ერთხმად აღნიშნავდნენ, რომ საზოგადოებისა და მედიის ყურადღება მთლიანად მასზე იყო მიპყრობილი. კვირეულზე დიდი მოწონება დიზაინერ ტუფი დუეკის მიერ შექმნილმა ტყავით კომბინირებულმა ტანსაცმელმა დაიმსახურა.